საქართველოს ჯანდაცვის მინისტრის ინიციატივით ქვეყანაში სტომატოლოგიური კლინიკებზე კონტროლი მკაცრდება. დავით სერგენკოს თქმით, სტომატოლოგიური კაბინეტების გახსნისთვის ამ დრომდე ლიცენზია საჭირო არ იყო და ისინი სამინისტროს მხრიდან კონტროლს არ ექვემდებარებოდნენ. თუმცა სერგენკოს ინიციატივით სფეროზე კონტროლს ამიერიდან ჯანდაცვის სამინისტრო აიღებს. Stomatologiuri cabinete are cânde bare bota, are cânde bare bota, gergerobit, program 3 din 6 leba, are aer licenzire, basan nebismer 6 leba, nebismer 8 ciorviste, nebismer partis, stomatologiuri activis, dați reba, este rost, am ministru, sacnic, cursic, chiar are nebda, am ministru, saheb, dar și saheb, am ministru, ce ar conda, are aer bergeti, gagoe, controle bia, rahte bota, realuratic, 3, soret, esachet, RTT, esachet, higade, stau. Ახალი ინიციატივას ბათუმში არსებული სტომატოლოგიური კლინიკების ნაწილში პოზიტიურად ხვდებიან. ობიექტების ხელმძღვანელები მომსახურების საფასურის გაზრდასაც გამორიცხავენ და აცხადებენ, რომ ისინი უკვე აკმაყოფილებენ ყველა სტანდარტს და შესაბამისი გადასახადიც აქვთ. Უნდა შემოწოდეს, როგორ სტერილდება, როგორ ემსახურებიან პაციენტებს, რა ხსნარებს გამოიყენებენ, რომელსაც საერთოდ არა კონტროლებენ, არანაირი არ არის შემოწმება, ვინ რას აკეთებს, არავინ არ იცის და ამიტომ დაუცველია პაციენტები ამ ყველაფრისგან და ძალიან კარგია, როდესაც ეს ყველაფერი იქნება. Რა თქმა უნდა, იმოქმედებს ეს აუცილებლად, რამდენი გამკაცდება კონტროლი, რამდენი ნორმატივები გაიზრდება. Ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, არის ფინანსური დანახარჯი. Რამდენს მეც დახარჯავს ორგანიზაცია შესაბამისად დაამატებს მომსახურების ხელებულებასაც. Ანუ ჩვენ შემთხვევაში როგორ მოხდება? ჩემ შემთხვევაში ჩემს მომსახურებაზე ეს გავლენას ნამდვილად არ მოახდენს. Ეს დღესვე ჩვენთან ეს გათვალისწინებულია უკვე. Აჭარის სტომატოლოგთა კავშირის თავმჯდომარე კი ამბობს, რომ ბათუმში არსებული სტომატოლოგიური კაბინეტების უმეტესობა სტანდარტებს ვერ აკმაყოფილებს და მათი კონტროლი აუცილებელია. Ძალიან ბევრი კაბინეტი ძალიან კარგად არის მოწყობილი, მაგრამ ერთ-ერთი არსებობს ძალიან ბევრი კაბინეტი უმეტესობა ასე შემიძლია ვთქვა, რომ არ აკმაყოფილებს არც სტანდარტებს კლინიკები თვითონ. არც ექიმთა კვალიფიკაცია, იმიტომ რომ ჩვენთან სტომატოლოგიაში არის ბევრი განხრა, თქვა თერაპიული სტომატოლოგია, ქირურგია, სადაც ყველა ჭირდება ფაქტალკე სერტიფიკატის აღება ექიმის. ჩვენი პირველი ინიციატივა არის ჩვენი ასოციაციის, რა ესეთი რეგიონალური ჩვენთან აჭარაშიც და ყველგან ეგრეა, მათო ჩვენთან არ არის სამეგრელოში, თქვა იგივე გურიაში, კახეთში, ყველგან. ამის რეგულირება ძალიან რთული დარჩა. სტომატოლოგიური კაბინეტების მიმართ მონიტორინგის გამკაცრებას მოითხოვენ ადგილობრივი მოქალაქეებიც. მოსახლეობის ნაწილი აღნიშნავს, რომ არასათანადო და დაბალი კვალიფიციური მომსახურების მიღების შემდეგ ხშირად ერთი და იგივე პრობლემის გამო რამდენიმე სტომატოლოგისთვის მიმართვა უწევთ. Ნამდვილად ჰქონდა სხვა კლინიკებში მიმართვა, მაგრამ უკმაყოფილო ვიყავი. რატო იყავით სხვა კლინიკებში? იმიტომ რომ არ იყო კარგი მომსახურება და არ ქონდა სათანადო მკურნალობა, როგორც მე საჭიროებოდა. ყველა ქუჩაზე სტომატოლოგიური კლინიკაა გახსნილი. ყავდეს, რომ ვიღაცა აკონტროლებდეს ამ ყველაფერს, რომ როგორაა დაცული ჰიგიენა, აი ეს ყველაფერი, ეს რაც არის, სტერილიზაცია უნდა ხდებოდეს ამის. მაგალითად, ერთ-ერთი კლინიკიდან მაგის გამო წამოვედი, რომ შევამჩნიე, რომ რატომღაც არასტერილური ის მომაწოდეს. საქართველოს ჯანდაცვის მინისტრმა ინფორმაცია მთავრობის ხდომაზე გააჟღერა, ცვლილებები ნორმატიული აქტის დამტკიცებისთანავე ამოქმედდება.